მქონია რომ შეიძლება ტექნიკა სხვანაირი გახდეს, შეიძლება გამოსახულება კიდე სხვანაირი გახდეს, რომ ციფრული გამოსახულება სხვანაირია ვიდრე ფირის გამოსახულება, არც ერთი უკეთესი არ არის და უარესი არ არის, ორივეს თავისი ადგილი აქვს. შეიძლება კიდე რაღაც ახალი ფორმა მოიძებნოს გამოსახულების, მაგრამ ის არც ერთ შემთხვევაში არ დააკნინებს წინა გამოსახულებას. Უბრალოდ თავარი იყო თავიდანვე და დღესაც და ხვალაც და ასე წესის მერეც იქნება, რომ რას დებ კადრში. Ის კი არა რომ რა ტიპის გამოსახულება გაქვს, ანალოგური თუ ციფრული თუ ფერადი თუ შავ-თეთრი თუ ცუდი თუ კარგი. Რას დებ კადრში, ამის უკან რა დგას. Ამით იმას კი არ გულისხმობ, რომ ავტორი თუ არ დგას ამის უკან, მაშინ არაფერთ არ აქვს. Მაგას არ გულისხმობ. Გულისხმობ, რომ თუ არ იცნობ კიდეც ავტორს, თუ მან იქ რაღაცა ინფორმაცია ჩადო და ეს ინფორმაცია ღირებულია, მაშინ ის ფოტოგრაფია ამას ასხივებს. ყველა ვარიანტი ასხივებს და ხატრული ნამუშევრის გააზრება რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო? მარტო ის რომ აუ ხმ ეს ყოველ მომეწონა ნახატ იმაზე ფოტოზე, აფსა ნიშნავს ის უნდა გადა მოწონებული ნახატიც უნდა გააზრებული იქნას. არ მოწონებული ნახატიც უნდა გააზრებული იქნას, ნახატია თუ ფოტო, რომ გაიაზრო რატო არ მოგწონს, ხო? უნდა არგუმენტი ქონდეს რაღაცა რატო არ მოგწონს. და არგუმენტი უნდა ქონდეს რაღაცა რატო მოგწონს, თუნდაც ჯოკონდა იყოს, ხო? ჯოკონდაზე შენი არგუმენტი უნდა ქონდეს რატო მოგწონს. თორე ვიღაცის არგუმენტი, რომ ასმა კაც მაგითა კარგია და ხა მორჩი დაანებე თავი თქვი რომ კარგია, ეგ არ არის შენთვის დაკმაყოფილებელი. მაშინ დაკმაყოფილდები როცა შენ თვითონ მიიღებ ამის პასუხს. და შეიძლება არ მიიღოთ, ხო, რომ არ მოწონს რა ჯოკონდა. ფანტენბლოს სკოლა რო კიდია იმის გვერდზე, ის უფრო მომწონს. მართლა უფრო მომწონს. ნომშევარი თუ ჩაიკეტა და არსად არავინ არ ნახა, მკვდარი არის რა. უბრალოდ. ეგრეა ტექსტიც. ხო, მწერალმა თავის თუ დაწერა და ბარს გესამბე და არავის არ ჭირდება ის. თუ იმან არ იმუშავა, არავის არ ჭირდება. და არსებობენ ადამიანები, რომლის აზრი ჩემთვის მნიშვნელოვანია. სულ ვიძახი ხოლმე რომ კარლო კაჭარავა იყო ეგეთი მხატვარი, ჩემი მეგობარი და ის სულ აპარაკობდა. სულ რაღაცაზე გელაპარაკებოდა. რაღაცას ვაჩვენებდი. ეგეთოდ ეს არ ვარ გასა ეგეთი ლაპარაკიც. ამ გეტყოდა რომ აურაკაია და ისა. და იმის არ წკინდა, რომ გეტყოდა არ ვარკა. იმას ზუსტად იცოდა რატო გეუბნებოდა და თუ დაგჭირდებოდა აგიხსენდა კიდეც, ხო? და რო გარდაიცვალა. ჩემს ვარ სუთხარი რომ ბიჭო ესეთი კაცი მოგდა მეთქი რომ ეხლა რომ მოიტყუო. ხო? რაღაცა. აი შენ არ მოგწონს და მაინც გამოფინო და თქვა რომ ახლა კაი გავაკეთე. კაცი არ არის რომ გითხრას, რომ ეს რა აქვს აკეთე. ხო? და ეს ზამშვალოვანი როცა ორიენტირები არსებობენ რა, რომ ხვდები რომ ეს იმ ხელა მნიშვნელობის ადამიანი რომ მან თუ მოეწონა, ესე იგი გულწრფელია და თუ არ მოეწონა, იმაზე უნდა იფიქრო.